აბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განვაგრძოთ ჩვენ გადაცემას. ძალიან საინტერესო თემა არის, ფიქრობ მაყურებელს დააინტერესებს, შეზღუდულ შესაძლებლობათა მქონე პირთა სპორტული ცხოვრება. ფიქრობ ეს თემა არის, რომელშიც მთელი საზოგადოება ძალიან აქტიურად და მთლიანად უნდა იყოს ჩართული და ეს ადამიანები, რომლებიც დღეს ჩვენთან არიან სტუდიაში, სწორედ ამ პრობლემებზე ისაუბრებენ. წარმოგიდგენ ჩვენ სტუდიებს, დავიწყებ ჩვენგან ხელმარცხნივ, გიორგი წასიძე, საქართველოს ეროვნული პარაოლიმპიური კომიტეტის გენერალური მდივანი. ბატონ გიორგი ალავიძე, შეზღუდულ შესაძლებლობათა მქონე პირთა სპორტის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და ჩემგან ხელმარჯვნივ გიორგი ახმეტელი, არასამთავრობო ორგანიზაცია ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის ხელმძღვანელი. ასე რომ ფიქრობ ძალიან საინტერესო უნდა გამოდგეს ჩვენი დღევანდელი საუბარი და დავიწყებ. Სამივე ბატონ გიორგი არის, ასე რომ პარაოლიმპიური კომიტეტის გენერალური მდივნით. ოლიმპიადა ახლოვდება, ლონდონის ოლიმპიადა და ოლიმპიადის შემდეგ ზაფხულის ოლიმპიური თამაშები, როგორც ეძახიან, რამდენიმე დღეში იწყება შემდეგ უკვე პარაოლიმპიური თამაშები. ეს უკვე ტრადიცია არის და როგორ ემზადება თქვენი ორგანიზაცია ამ შეჯიბრებისას? კი ბატონო, მოგახსენებთ, ზუსტად თარიღებს გეტყვით. 29 აგვისტოდან 9 სექტემბრის ჩათვლით გამართება ლონდონში, იგივე ინფრასტრუქტურის გამოყენებით, პარაოლიმპიური, იგივე ლონდონის ოლიმპიურ სოფელში პარაოლიმპიური თამაშები. და ალბათ ბევრიც ცნობილია, ვისთვისაც არ არის ცნობილი, კიდე ერთხელ დავაზუსტებ, რომ 20 სახეობაში გათამაშდება მედლები სოფლიოს პარაოლიმპიელებს შორის. დღევანდელი მდგომარეობით ჩვენს გუნდში არის შემდეგი მდგომარეობა: პარაოლიმპიური თამაშებისთვის ემზადება 3 სპორტსმენი 2 სახეობაში, 2 სპორტსმენი შტანგის სახეობაში, კერძო წელჭიმში, და 1 მოცურავე, ნიკა თვაური. სხვა შორის მინდა აღნიშნო, რომ ნიკა თვაური გასული წლის სპორტსმენად იქნა დასახელებული სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მიერ. ეს პირველი პრეცედენტი იყო, როდესაც სამინისტრომ დაასახელა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სპორტსმენი, ამ სპორტსმენებს შორის გამოავლინა წლის საუკეთესო სპორტსმენი. კარგი ტრადიცია დაინერგა და ეს ყოველ წელს გაგრძელდება, ამის დიდი იმედი მაქვს. რაც შეეხება ჩვენს მზადებას პარაოლიმპიური თამაშებისთვის, აქაც ისეა ლიცენზიები, რა თქმა უნდა, ოდნავ განსხვავებული წესები არის, თუმცა ძირითადში პრინციპი ერთი არის ლიცენზიების მოპოვებაში. ნუ სხვადასხვა სახეობაში სხვადასხვა წესებიც მოქმედებს, მაგალითად შტანგის სახეობაში, სადაც ამ თვეში დაგეგმილი გვაქვს საერთაშორისო ტურნირი დუბაიში, ეს არის ბოლო სალიცენზიო ტურნირი პარაოლიმპიური თამაშებისთვის, სადაც ორი სპორტსმენით მივიღებთ მონაწილეობას. 60 კილოგრამში მიიღებს შოთა ომარაშვილი მონაწილეობას, სხვა შორის იგი საქართველოს ყველა დროის რეკორდსმენი არის და მინდა აღნიშნო, რომ შოთას შედეგი ამ შტანგის სახეობაში, არათუ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე სპორტსმენებს შორის, სხვა ნებისმიერ სპორტსმენს ჯერ არ გაუმეორებია. 60 კილოგრამში მას დაძლეული აქვს 160 კილოგრამი შტანგა. მეორე სპორტსმენი იაგო გორგოძე 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში მიიღებს მონაწილეობას. იაგო, როგორც მოგეხსენებათ, პირველი პარაოლიმპიელია, მონაწილეობა მიიღო პეკინის პარაოლიმპიურ თამაშებში. ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და ფიქრობთ, რომ ამ ორ ლიცენზიას ალბათ აუცილებლად უნდა მოვიპოვოთ. შემდგომში უკვე უწევს ნიკა თვაურს მონაწილეობა საერთაშორისო სალიცენზიო ტურნირზე. ის მასაც უკვე შარშანდელი მსოფლიო ჩემპიონატის მერე, სადაც მან მესამე ადგილი დაიკავა, საგრძნობლად აქვს მომატებული თავის დროის მაჩვენებელი, გაცურვის დროის მაჩვენებელი და ვფიქრობთ, რომ ნიკასაც ალბათ არ უნდა გაუჭირდეს ლიცენზიის მოპოვება. და ჩვენი ქვეყანა წინა პარაოლიმპიური თამაშებიდან განსხვავებით, სადაც ერთი სპორტსმენით ვიყავით წარმოდგენილები, ახლა უკვე 3 სპორტსმენით. ეს ალბათ კარგი წინსვლა არის და ფიქრობთ, რომ კარგი ფაქტია. კიდე უფრო გაძლიერდება. ბატონ გიორგი ალავიძეს მინდა ვკითხო შეზღუდულ შესაძლებლობათა მქონე პირთა სპორტის ფედერაციის მუშაობა. თვითონ თქვენ ხელმძღვანელობთ აი ამ ფედერაციას და თქვენი სამოქმედო გეგმის შესახებ ალბათ საინტერესოა. ბატონო დავით, ეხლა რა ხდება? იცით, ჩვენი ფედერაცია დიდი ხანი არ არის, რაც ჩამოყალიბდა, მაგრამ ეს ყველაფერი გამოიწვია იმ სიტუაციამ, რომ აი ეს პარაოლიმპიურსაც ეხლა ჩვენ გიორგისთან მეგობრობთ. ესეც დიდი საქმეა, რომ სამი სპორტსმენი მიდის წელს ოლიმპიადაზე, მაგრამ ეს არის ძალიან ცოტა. ამ სამაყო ნამდვილად არაფერი არ აქვს. იმიტომ რომ არ ყავს ის სპორტსმენები, ყოფილი სპორტსმენები, რომელთაც რაღაცა დაემართა და ხერხემლის ტრავმა აქვს, რაღაც სხვა პრობლემები აქვს. არ ყავს ის ხალხი გამოვლენილი. არიან სახლში, არ გამოდიან გარეთ. აი ტრანსპორტობის სხვადასხვა პრობლემების გამო პრინციპში, მაგრამ აი ამ ჩვენმა ურთიერთობამ
ჩვენმა აქტიობამ, ან შემოდგომის შეკრებამ, რომელიც თქვენ კადრებიც მოგაწოდეთ, აი ამ სიტუაციაზე გამოავლინა რამდენიმე ესეთი ადამიანი, რომელსაც შეუძლია ჩაერთოს. ჩვენ ძალიან რთულ მდგომარეობაშია, ჩვენ ლუგნიდან უნდა წამოვაყენოთ ბიჭები და ახლა აქედან მინდა მიმართოს უყველას 18. აი ეს არის კადრები, რომელზეც თქვენ საუბრობთ. 18 თებერვალს ვატარეთ ჩვენ ნარდის ფესტივალს. აქ იქნებიან ცნობილი პიროვნებები, სამთავრობო სექტორიდან იქნებიან წარმომადგენლები. ის ხალხი იქნება, რომელსაც შეუძლია მოგვეხმაროს ამ რაღაცების კეთებაში და თუ არ დავიწყეთ, არაფერი არ გამოვა, ხო? აი პარაოლიმპიადის ამბავში ძალიან გვინდა რომ ჩვენ შემდეგ პარაოლიმპიადაზე ყავდეს დიდი გუნდი. მე და გიორგი აგერბატონი, გიორგი ახმეტელი, ჩემი მეგობარი და ერთად უცნობთ იმ დროს ოდის გეყოლება კალათბურთის გუნდი. კალათბურთის გუნდი ჩვენ ამერიკელებთან გვაქვს ურთიერთობა, საქართველოდან წასულ ბიჭებთან გვაქვს. ორობის ამ სიტუაციაში აქ ვარაფერი გამოუვიდეთ. წავიდნენ ამერიკაში და ჩვენი ერთი მეგობარი სოსო კალანდარიშვილი ამერიკაში თამაშობს უნივერსიტეტის გუნდში, პარაოლიმპიური, პარა გუნდია, კალათბურთის გუნდია, რომელმაც მოგვაწოდა იმას, რომ გაიგო, რომ ამას ვაპირებთ. ძალიან დიდი სიხარული გამოხატა. ყველანაირად დაგეხმარებით, იქ რაღაც უცხოური დონერებზე მიდის და მოკლედ უნდა დავიწყოთ ეს ამბავი. თუ არ დავიწყეთ, მომავალიც არ ექნება ამბავს. გასაგებია და დიახ ბატონი წარმოგდგენ, ბატონ გიორგი ახმეტელი, არასამთავრობო ორგანიზაცია ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის, აი თქვენი ორგანიზაციაც. მოგახსენებთ ჩვენი ორგანიზაციის შესახებ მოკლედ, ეს ორგანიზაცია 6-8 თვის ჩამოყალიბებული არის. გამოიწვია იმან, რომ ეს სოლიდარობა, ეს დიდი სოლიდარობა, რომელიც საზოგადოების მხრიდან არის ეთლით მოსარგებლეების და ინვალიდობის მქონე პირების მიმართ, რაღაცნაირად ჩავთვალეთ, რომ მოვიდა დრო, რომ ეს სოლიდარობა გადაიზარდოს, უფრო მოექცეს ჩარჩოებში და მიეცეს ამას, ამ სოლიდარობას რაღაცა გზა. ეს პირველ რიგში ჩვენ ესეთი მასიური შეკრებებით, როგორიც აქ იყო და ჩვენი სპორტში ჩაბმულობით, პირველ რიგში საზოგადოებას ვანახებთ, რომ ჩვენ გვჭირდება თანასწორობისთვის ხელმისაწვდომი გარემო, რომ გადაადგილება შეძლოს ყველა თანაბრებარ პირობებში აღმოჩნდეთ. პირველ რიგში ეს ეხება საზოგადოებრივი მოხმარების ტრანსპორტს და საზოგადოებრივი მოხმარების ადგილებს, სადაც საგონი უკვე კანონიც არის, რომ უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი. კი, კანონი არის, მაგრამ აქ არის ბევრი პრობლემები. აქ არის გაეროს კონვენცია, რომელიც არ არის რატიფიცირებული პარლამენტის მიერ, ხელმოწერილია პრეზიდენტის და არ არის რატიფიცირებული, რომელიც რაღაც ეტაპზე წინ წაწევს ამ ყველაფერს. არის კიდე სხვადასხვა საკითხები, არის მონდომა, მაგრამ თუ მთელი საზოგადოება მთლიანად არ ჩაება ამაში, ყველამ არ გაიგო და ყველამ არ გაითავისა ეს პრობლემა, ესე ძნელი არის, რომ ესე მოგვარდეს, იმიტომ რომ ძველად ფაქტიურად არაფერი ამისთვის არ კეთდებოდა და ეხა დღეს უკვე საზოგადოება ჩავთვალეთ. ჩვენ ჯგუფმა თვითონ ამ პრობლემით შეწუხებულმა ხალხმა ჩავთვალეთ, რომ დღეს საზოგადოება მზად არის, რომ ეს სწორად მიიღოს და დაინახოს, რომ ეს სოლიდარობა, რომელიც არსებობს ნამდვილად და საქართველოში, ეს სოლიდარობა იმხერა, რომ ალბათ სხვა ქვეყნებში არ იქნება ამ ხელა, მე არ მგონია, და ეს სოლიდარობა ზუსტად უნდა გადაიზარდოს იმაში, რომ ყველამ არა აქ მარტო ის, შენ თუ მოდიხარ ჩემთან სტუმრად, მეც უნდა მოვდიო და იგივე სახლებში ვიღაცა რომ სახს აშენებ. ჩვენ თუ აქტიურობა არ გამოვიჩინეთ, ჩვენ თუ არ აი არ გავაკეთეთ ის, რომ ეს დავანახეთ ხალხს, ხა ბატონმა ლადომ როგორც კი დაგვინახა და როგორც კი გაიგო, კუსტვაზე ამოვიდა და იქ რაღაცა ბიუჯეტზე ვილაპარაკეთ, მომავალზე ვილაპარაკეთ, ეს თემები ყველაფერი ჩამოწერეთ, მივაწოდეთ სამინისტროს, მაგრამ ბოდიში გიორგი რომ შეგაწყვეტინე, მაგრამ ჩვენ თუ არ გამოვიჩინეთ, აი ბიჭებს მინდა მიმართო ყველას, ვინც სახშია და ვერ გამოდის გარეთ და რაღაც პრობლემა აქვს, უნდა გამოხვიდეთ, უნდა ვისაც რა შეგიძლიათ, სპორტული აქტივობით იწყება. ჩვენ ახლა ძალიან ბევრი რაღაცა გადავათვალიერეთ, ვაჩვენეთ ინტერნეტში ვნახეთ, ისე ხალხზე იმას ვქენით, რომ თუ ჩვენ არ დავიწყეთ ეს, არაფერი არ იქნება. აი ეს გვინდა, რომ აი დავიწყოთ და შემდეგ უკვე დავინახოთ სპორტი, ზუსტად აი ამ მოძრაობას მოყვა, მე მოძრაობას ხელმისაწვდომი გარემოსათვის მოყვა ზუსტად ეს სპორტის ფედერაციას და სპორტის მიმართულებით გააქტიურება, იმიტომ რომ აპრობირებული მეთოდი ცივილურ სამყაროში, სადაც ეს გადალახულია, ეს
რაღაც მომენტები ზუსტად სპორტი იყო, ლოკომოტივი და სპორტი არის. იგივე ქალისთვის, რომელიც ორ მაგ დისკრიმინაციაში ექცევა, როცა ის თქვა ეთმიეჯაჭვება, სპორტი არის პირველი, რომ ის გამოვიდეს საზოგადოებაში, ინტეგრაცია მოახერხოს და ეს არის წამყვანი, რომელიც უკვე აპრობირებულია. შეგიძლია იურისტიც იყო, ეკონომისტიც იყო, ბევრი რაღაცა, მაგრამ ეს უკვე აპრობირებულია, რომ შენ შეგიძლია სპორტში ჩაერთო და ამით ინტეგრაცია მოახდინო შენი საზოგადოებასთან და ამის გარდა კიდე არსებობენ ისეთი გმირი სპორტსმენები, ვთქვათ, რომ დავარქვათ, არსებობს ესეთი ეკვადორელი სპორტსმენი, რომელიც სამჯერ ზედიზედ გახდა პარაოლიმპიურის ჩემპიონი, ოქროს მედალის მფლობელი და ახლა 2012-ში ლონდონშიც იქნება. ეს არა თუ ინვალიდობის მქონე პირისთვის, ჯანმრთელისთვისაც კი 12 წელი ფორმის შენარჩუნება და ესე იმას არ არის. და თან მუშაობს, დადის და მეგობრები აწვდიან სამუშაობს და რაღაცებს აჭერს. ჰიპერაქტიური არიან ესეთები, ვინც საერთო საქმეს წინ წევენ, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ისინი ანახებენ იმ სახში ჩაკეტილების ნაცვლადაც საზოგადოებას, რომ ეს შესაძლებელია და ეს მისაღებია და მას შეუძლია და რომ საზოგადოების მხრიდან რაღაცნაირი მხარდაჭერა. ეს ძალიან კარგია. კონკრეტული გეგმები თუ გვაქვს, ბატონ გიორგი, ნარგის ტურნირი, რაზეც ჩვენ დავიწყეთ, სა თქვენ ახსენეთ და მოდი ვთქვათ, სად ჩატარდება, როგორ ჩატარდება, ვინ იღებს მონაწილეობას? ნარგის ტურნირი ჩატარდება, ძალიან დიდი მხარდაჭერა გამოგვითქვა სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტრომ ამ საქმის მიმართულებით, ქალაქის მერიამ. ევროპა ბეთი გვეხმარება ძალიან, მაგრამ ჩვენი გენერალური სპონსორია ამ ტურნირში, იმიტომ რომ ნარდი ეს თემაა და ევროპა ბეთის თემაა. ჩვენ ახლა ვაკეთებთ 18 თებერვალს 12 საათზე. ამანამდე გვექნება საინფორმაციო კლიპი, რომელიც მოუწოდებს ხალხს დარეკონ 2-18-18-96-ზე. ეს ჩვენი ოფისის ნომერია. და დარეგისტრირდნენ. ახლა რა ხდება ისეთ ბატონებს? ჩვენ დარეგისტრება შეზღუდული შესაძლებლობების. შეზღუდული შესაძლებლობების, ხო, იმიტომ იქნებიან ის ხალხი. ინტეგრირებული ტურნირია, იქ იქნებიან ცნობადი სახეები. ყველაზე თამაშები, ყველანაირი ხალხი, მაგრამ რეგისტრაცია და ეს ანუ ეს მიზანი ამისი არის, რომ ცნობად სახეებს თქვენ იწვევთ და ჩვენ ვიცით. აი ეს ეთნიანები გვინდა გამოვიყვანოთ სახლიდან, ვინც ზანთარში საერთოდ არ გეგმავდა გამოსვლას და ელოდებოდა დათბობას, ზუსტად თებერვალში გვინდა რომ ისინი გამოვიდნენ და ეს ინტეგრირებული ეს ახალი სახეები ჩვენ თვითონაც არ ვიცნობთ. ეხლა ხანდახან გუჩაში შეხვდება ხოლმე ადამიანები, რომელსაც აი გძნობ რომ რაღაცა შეუძლია, რაღაცა ზის გადმოვა მანქანიდან გადაждდება სავარძელზე გავა რამე და გამოვეკიდები ხოლმე და გიჟი მგონი რომ რა გინდაო რა მეთქი მოდი რა ძმაო დავილაპარაკოთ რაღაცა არ შეგიძლია. აი ეს ვეძებთ ესე და არის ადამიანები რომლებიც მართლა არიან სიტუაციაში და მოვლენ და დაგველაპარაკე. ნუ ზოგი ვერიგებს და სამუშაოს თხოვს და მირეკავს და სამუშაო მინდაო რომ ესაო რაღაცაო და ამოაცხადეთოთ. ეხლა მე სამუშაო საიდან უშოვო კაცო ჯამთელ ხალხს არ აღზუსს. არის ეგეთი სიტუაციებიც არის, მაგრამ ჩვენ რა გვინდა ეხლა? ეს ხალხი მოვიდეს, გავიცნოთ, დაველაპარაკოთ. შეიძლება ქალაქის მერიც მოვიდეს, ბატონი მამუკა კაცარავა ძალიან გულში გვიდგას ამ საქმეში რო აი ნარდი ისეთ სახეობა ყველა ყველა შეიძლება ამათ შევარჩიე უთიერთობა მიდის ნახევარ საათში იმხელა უთიერთობა შეიძლება ჩამოყალიბდეს მოთამაშეებს შორის უკვე მომავალში უკვე წავა ის ამბავი და ის სიტუაცია რომ დესტიგმატიზაცია ხდება იმ წუთში როგორც კი ეს უკვე ინტეგრაციაში შედის იმ ცნობილ ადამიანთან რომელსაც წლების განმავლობაში მარტო პულტის გადართვა გადმორთვის დროს ხედავდა ეს უკვე თავში იმსხვრევა და ის მეორე დღიდან ჩვენი სურვილია რომ უკვე გახდეს საზოგადოებაში და გამოვიდეს და ესე იგი ის თუ მეთამაშა ეს ადამიანი ესე იგი შეიძლება ყველასთან შევიდე ხო და აი ამისთვის არის ეს მოწყობილი ძირითადად და იქვე შეივსება ანკეტები აუცილებლად ამათ მივცემ საშუალებას რომ შეავსონ რომ თუ იყო სპორტსმენი ტრავმამდე თუ აქვს სურვილი რომ დღეს რაღაცა სპორტში ჩაებას რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად გამოვავლინოთ რომ პარაოლიმპიურმა შეძლოს მერე მომავალში კიდე და კიდე უფრო და უფრო აუცილებლად ჩვენ კადრები ჩვენ ხალხი უნდა მოვიყვანოთ იმისთვის რომ პარაოლიმპიურმა კომიტეტმა ეს ხალხი უკვე სერიოზულ სპორტსმენებად მოაზადოთ. ჩვენ ძალიან რთული ძალიან რთული გვაქვს რაღაცა გადასაწყვეტი რომელიც აი ამ ხალხს მოძებნის. აი ეს ხალხი ყავს პირველ ადგილზე გასაყვანი ის რომ გამოვიყვანოთ გარეთ ჩართო და შემდეგ უკვე წავა და წავა. მაგრამ ერთი რამე მინდა ვთქვა 26 ხო არა ჩვენ მოძრაობას ღია საზოგადოების ხარდაჭერით გვაქვს ამ ამის ფარგლებში
საინფორმაციო პორტალის შექმნის გრანტი არ გამოყო, მადლობა მინდა ამ საზოგადოებას ამისთვის მოუხადო. ეს იდეა თვითონ ამ პროექტის წამოვიდა იქიდან, რასაც ჩვენ თვითონ განვიცდით, ყველა ტრავმირებული ხალხი და ეტლზე მოხვედრილები თუ სხვადასხვა იმედობა მიღებული ადამიანები, ინფორმაციის ნაკლებობა, ეს სხვადასხვა სარეაბილიტაციოებში, ერთმანეთთან ურთიერთობაში, აი ესე ნელ-ნელა იკრიფება. ეხა ეტლიანისთვის ეს ინფორმაცია ყველაფერი რაც შეიძლება. ხო და აი ამას გვინდა რომ მოუყაროთ ერთად თავი, რომ პირდაპირ უკვე ადამიანი როცა ესეთი რაღაცა დაემართება, ქონდეს საშუალება, რომ ხო თავმოყრილად ეს ინფორმაცია რაღაცნაირად მიიღოს და ამისთვის მადლობა ღიას ფონდ, ღია საზოგადოება. თქვენ საუბრობთ. ესე იგი, ვაპირებთ ახლა, როგორც კი გამოსაფხულდება, ვაპირებთ 26 მაისისთვის გავაკეთოთ, გადავინაცოთ უკვე რეგიონებში. მარტო თბილისი ხო არა, ეს ძალიან აუცილებელია. იმიტომ რომ ჩვენ მივდივართ ქუთაისში, გვინდა მერიასთან გვაქვს რაღაც კონტაქტები იმ ხალხთან, ვინც ამ საქმეში მონაწილეობს, გვექნება 26 მაისს გვინდა გავაკეთოთ ძალიან დიდი, ძალიან მაგარი მარათონი. სადაც იქნება აი ამ ხალხის გამოვლენა, აი პრიზები იქნება, ამ ხალხის დაინტერესება იქნება. 3 ივლისი ეს უკვე შარშან ჩავატარეთ, ძალიან კარგად გამოგვივიდა და ძალიან იმდენი ადამიანი მოვიდა, იმდენი შესაძლებლობის ადამიანი მოვიდა, ისეთი ანთებული თვალებით თევზაობდნენ, რომ ჩვენ გავგვიკვირდა, ჩვენ გვეგონა ვიღი გაჩერდება ამ თევზაობა, ვისა როგორ ვის აინტერესებს, ვიღი ჩატარდა ლისისტვაზე. ლისისტვაზე ჩატარდა, ძალიან კარგად, ძალიან გემრიელად. არის კადროფერი იყო, ისეთი, აი რაღაც ძალიან დიდი მხარდაჭერა ლისისტვის ადმინისტრაციამ გამიჩინა. აი გვერდში დავიდგნენ, მოგცეს ანკესები, ძალიან გვეხმარებიან. თევზაობის საზოგადოება არის თუ კლუბი არის, თევზაობის კლუბი ფიშერჯი ასოციაცია, ბატონი შოთა, რომელიც აი მოვიდა და ეს ყველაფერი დაგვარი გაგვაჩვენა, გვასწავლა. შემდეგ აი ეს უკვე გვინდა გავაკეთოთ, ეს ჩვენი გეგმებია, მაგრამ ეხლა ხან გამოგდეს, ხან არ გამოდის, მაგას შეიძლება თუ დაგვეხმარებით გამოგვიდა ბატონო, თუ არ დაგვეხმარებით არ გამოგვა. ო ესე იგი 3 ივლისს გვინდა გავაკეთოთ საერთაშორისო შეჯიბრება. ჩამოვიყვანოთ ჩვენი მეგობრები აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, ეს ხალხი ერთმანეთს დავაკავშიროთ, ერთად ვიყოთ შილო კავკასიიდან. ამისი სურვილი არის, ამას ჭირდება უბრალოდ თანხები, ამას ჭირდება გვერდშიდგომა, ამას ჭირდება ესეთი საინფორმაციო ვაკუუმის გარღვევა, რომ ეს ჩვენ გავაკეთოთ. შემდეგ აგვისტოში ალბათ ყველა მიდის, მოდის რაღაც დასვენების პერიოდი და შემოდგომის შეკრების გამეორება გვინდა, მაგრამ არა ისე, როგორც ახლა გავამეორებ. გვინდა უკვე მოვამზადოთ ეს ხალხი კონკრეტულ რაღაცებში, რომ სპორტული აქტივობა უკვე გამოჩნდეს, ვის რა შეუძლია. აი ამის მიხედვით უკვე, ესე იგი, ერთი წელი სპორტული აქტივობა, რასაც ჩვენ აქ კუსტვაზე ხედავთ, ეს არის სპონტანური, ესე რომ ვთქვათ, ანუ ეს ხალხი არ იყო წინასწარ მომზადებული. ის ერთდღიანი შეკრება იყო, ტრილოგია იყო, 3 ერთდღიანი შეკრება იყო, სადაც ეს პირველი დღე კუსტვაზე მოხმარდა ზუსტად ამას, რომ ზოგმა პნევმატური თოფიდან ვისროლეთ, ზოგმა კალათბურთი ვითამაშეთ, ზოგმა დარტსი, პინგ-პონგი, იყო პეტანკა, ძალიან საინტერესო აზარტულად წავიდა მაგის თამაშში. ფაქტია, პეტანკა ოლიმპიური სახეობაა, პარაოლიმპიური ყოფილა. და პეტანგაზე შეიძლება ძალიან მაგას. ერთს დავამატებდი, რომ ახლა რაც აქ ითქვა, რა თქმა უნდა, სრულად ვეთანხმები, რომ პირველი პრობლემა, რაც საერთოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს შორის არის, ეს არის სახლში ჩაკეტილობა. რა თქმა უნდა, გიორგი ძალიან კარგად აღნიშნა, რომ ყველაზე დიდი საქმე, რაც შეიძლება ამ ხალხს ჩვენ გავუკეთოთ და ჩვენ დავეხმაროთ, ეს არის, რომ ეს ადამიანები სახლიდან გამოვიყვანოთ. რა თქმა უნდა, მათგან ვერ მოხდება 100% სრულად პროფესიონალურ სპორტში ჩართვა. არა, ეს არის, თუმცა რა თქმა უნდა, ყველაც ვერ ერთვება. ყველა ჯანმრთელი ვერ ერთვება და ახლა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ახლა ბოლო პროექტი ჩვენთან მიმართებაში, რაც უკვე განხორციელების პროცესშია, რომ თბილისში ძლევოსნობის სასახლეში უკვე რემონტდება და ალბათ მაქსიმუმ 2 თვეში უკვე ექსპლუატაციაში შევა ფიზიკური მზადება ცენტრი პარაოლიმპიური სპორტის სახეობის სპორტსმენებისთვის და ეს ცენტრი მოიმსახურება შემდეგ საქმეს, რომ აქ, ანუ სხვადასხვა ღონისძიებებზე აღმოჩენილი სპორტული პოტენციალის მქონე
სპორტსმენები მიწვეულები იქნებიან ამ ცენტრში. აქ მოხდება მათი ფიზიკური გაძლიერება, გარკვეულ კონდიციამდე მიყვანა და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, ჩვენი ჩარევი, ჩვენი მითითებით, ასევე თავიანთი სურვილის ამ ყველაფრის ერთად შეჯერების შედეგად მოხდება ამ სპორტსმენებისთვის სპორტის მიმართულების, ანუ სახეობის განსაზღვრა. Კიდევ ერთხელ ვიტყვი, სულ არსებობს პარაოლიმპიური 25 სახეობა, თითოეულ სახეობას თავისი ქვესახეობები აქვს, მაგალითად ძლეოსნობას არაერთი, შუბის ტორცნა, ბირთვის კვრა, სირბილი, ეტლით შეჯიბრი, ძალიან ბევრი ქვესახეობა აქვს, ასე რომ ნებისმიერი შეზღუდვის მქონე ადამიანმა შეიძლება იპოვნოს და მოირგოს ის სპორტის სახეობა, სადაც შემდგომში დარწმუნებული ვარ გარკვეულ წარმატებას მიაღწევს. Მინდა გითხრათ, ასევე ძალიან პრინციპში ჯაჭვია, რასაც თქვენ აღწერთ, ერთად ჩვენ ერთად მუშაობთ. ურთიერთობა გვაქვს და ამას ყველაფერს ერთად. ა ჩემი აზრით ძალიან კარგი საქმე კეთდება, ეს ერთობლივად მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ წარმატებას მივაღწევთ იმაში, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ჩავაბავთ სპორტულ ცხოვრებაში და ძალიან ბევრი ესეთი ადამიანი შემდგომ დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც წარმატებას მაინც მიაღწევს ამ მიმართულებით. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან ხარში გვიდგას ასევე სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს გარდა ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი. ბატონ გიანაცვლიშვილს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ ეს ადამიანი იგივე ინტერესით, იგივე შემართებით არის ჩვენი სპორტსმენების მიმართ განწყობილი, როგორც ოლიმპიური ლიცენზიების მოპოვებაზე არის საქმის ყურში, ასევე ყოველდღიურად საქმის ყურში არის ჩვენი სპორტსმენების შედეგებზე, სრულად არის ინფორმირებული და სრულად მთელი გული და სულით გულშემატკივრობს ჩვენ სპორტსმენებს და ყველანაირად ხარში გვიდგას. ეს ხარდაჭერა მხოლოდ და მხოლოდ ფინანსური მხარდაჭერა არ შემოიფარგლება და ეს ჩვენი სპორტსმენების ძალიან დიდი სტიმული არის. თითოეული მათგანი ამას გრძნობს და დარწმუნებული ვარ, რომ იმ იმედებს, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან მათ მიმართ არის განპირობებული, ჩემის აზრით სრულიად გაამართლებენ. და ერთ აღნიშნავდი, რომ ის სპორტსმენები, რომლებიც ახლა, ანუ იმ სპორტსმენებზე მაქვს საუბარი, რომლებიც მაღალი მიღწევის სპორტში არიან ახლა ჩაბმულები, ყველანი თავდაუზოგავად შრომობენ. მე ალბათ სხვა სახეობებში არ მომეძებნება, ეროვნულ ნაკრებებში ესეთ სპორტსმენები, რომლებიც ამ სპორტსმენებზე მეც საკეთებდნენ, ან მეტად იხარჯებოდნენ, ან მეც შრომას დებდნენ. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ ადამიანებთან მაქვს ურთიერთობა და ვფიქრობ, რომ კიდე ერთობლივად კიდე ძალიან ბევრი კაი საქმის დაგეგმა შეგვიძლია და ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთება. და ერთ აღნიშნავდი, რაც შეეხება რეგიონებში გასვლას, საერთოდ პარაოლიმპიური მოძრაობა განვითარება როცა დაიწყო საქართველოში, ჩემთვის ძალიან გასაკვირი იყო, რომ რეგიონებში ბევრად მეტი აქტიურობა შეინიშნებოდა ვიდრე თბილისში. დღესაც ესეთი მდგომარეობა, მაგალითად ქუთაისში მოქმედებს ცენტრი შეზღუდვის შესაძლებლობის მქონე სპორტსმენების, სადაც ათეულობით სპორტსმენი და ძირითადად დაკავებულები არიან იგივე შტანგის სახეობაში, ანუ ტრენაჟორებზე ვარჯიშობენ, ზოგი ხელს წევს, ზოგი შვილს ისვრის, ანუ არ აქვთ ისეთი მიღწევები, რომ მაგალითად დღესდღეობით მზად იყვნენ იბრძოლონ პარაოლიმპიურ თამაშებზე ლიცენზიების მოსაპოვებლად, თუმცა ამ ეტაპზე საკმაოდ კარგ შედეგს აკეთებენ და ყოველდღიურად ამ სპორტით არიან დაკავებულები. ეხლა ვაპირებთ აგრეთვე ფოთში უკვე შარშან შემოდგომაზე უკვე დაიწყო ჩამოყალიბება კლუბმა, სადაც ვფიქრობთ, რომ ალბათ მარტის თვეში უკვე პრეზენტაციას გავაკეთებთ, პარაოლიმპიურ კომიტეტს უკვე დაგეგმილი გვაქვს ფოთში ამ კლუბის პრეზენტაცია და შემდგომ აი ნელ-ნელა უკვე გავიწევთ სხვადასხვა რეგიონებში და რაღაც პატარ-პატარა ცენტრებს ერთობლივად შევქმნით, რომ ყოველდღიური ურთიერთობა ქონდეს ამ ცენტრის ხელმძღვანელობასთან, რაღაც კოორდინირებულად ვიმუშაოთ ის ტურნირები, რომელსაც თბილისში თუ სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა ქალაქებში დაგვეგმავთ, ამ ხალხის ერთობლივად შეკრება მოახერხოთ და ერთიანი საერთო შეჯიბრებების და გარკვეული ტურნირების მოახერხოთ. ძალიან კარგი იქნება ალბათ ეს ყველაფერი. უახლოესი ნარდის ტურნირი ამაზე ვისაუბრეთ და ალბათ დანიშნულ გიორგი მაგიში, რომ ზამთარში არის ეს მნიშვნელოვანი, რომ ადამიანები ჩოულებრივად, ეხლა დღეს არის სიცივე და ამ დღეებშია, თორე ჩოულებრივად ზამთარში ყოველთვის ცივა, ყველგან ცივა, ამას არ აქვს პრობლემა და ალბათ ეს არ უნდა იყოს მიზეზი იმის, რომ რაღაცა, ხო, რაღაცა აქტიურები არ იყოს და ძალიანაც კარგია. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ აი ეს თემა, რასაც შეეხება შეზღუდულ შეზღუდულ მქონე პირთა სპორტის სახეობები, თუ სპორტი მუდმივად იქნება გაშვებული და მუდმივად ყურადღების ცენტრში იქნება, ანუ ეს
კიდევ ვთქვი, ევროპის ჩვეულებრივი მოვლენა იქნება იგივე, ჩვენი გადაცემა იქნება თუ სხვა გადაცემები, ამას ყველა ალბათ კი არა უცბად გააშუქებენ. კიდევ ერთხელ გეტყვით, ჩვენი სტუმრები იყვნენ გიორგი წასიძე, პარალიმპიური კომიტეტის გენერალური მდივანი, გიორგი ალავიძე, შეზღუდულ შესაძლებლობათა მქონე პირთა სპორტის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და გიორგი ახმეტელი, არასამთავრობო ორგანიზაცია ხელმისაწვდომი გარემო ყველასაც. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში რომ მობძანდით და ძალიან საინტერესოდ ისაუბროთ. ფიქრობ ამ გადაცემას უყურებენ ის ადამიანები, ვისაც თქვენ მიმართეთ სამივემ და ის ადამიანები უკვე თქვენ ტელეფონის ნომერზე შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გაიმეოროთ 2:18, 18:16, 2:18 და 5 საათამდე შეგიძლიათ დარეკოთ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებმა, მაგრამ პრიორიტეტულად იმათმა, ვინც რამე სპორტის მიმართულებით შეგიძლიათ. არავის არ უგზავნოთ, მაგრამ ეს არის ჩვენი მიზანი ამ ეტაპზე, რომ აი ეს აქტივობა გამოაჩინოთ და შემდეგ უკვე დანარჩენი ჩვენზეა დამოკიდებული. ალბათ ბევრი იქნება მსურველიც, ბევრი აქედან გაიგებს, ბევრი სხვადასხვა კლიპი იქნება, საინფორმაციო კლიპი იქნება და ყველაფერი კარგად იქნება. წარმატება მინდა, ჯანმრთელობა, წარმატება მინდა, გისურვოთ და ყველაფერი კარგად იქნება. მე გემშვიდობებით ნახვამდის. მადლობთ, ნახვამდის.